ქრისტე აღდგა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ჩვენთან არის ღმერთი. ქრისტეს მიერ საყვარელნო, მამანო, დედანო, ძმანო და დანო. ყველას მოგილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. დღეს არის სცენება მენელსაცხებლე დედათა მართლისა, იოსებისა და ნიკოდიმოსისა და ასევე ხსენება კეთილმსახური მეფის თამარისა, საქართველოს მეფისა. მინდა ეს დღე მიულოცო ქალბატონებს, იმიტომ რომ ქრისტიანული ტრადიციით მენელსაცხებლე დედათა ზეიმი არის ყველა მორწმუნე მართლმადიდებელი ქრისტიანი ქალბატონის დღესასწაული. რამე თუ დედათა მაგალითი არის მაგალითი ქრისტეს ერთგულებისა, არჩევანისა, რომ სული დადვა მოყვას ისათვის. მამები ამბობენ, რომ დედებს არ ქონდათ ისეთი ღრმა საღვთისმეტყველო განათლება და არც მოეთხოვებოდა მათგან, მაგრამ მათ ქონდათ ძლიერი და ღრმა გულის გრძნობა, გრძნობა სიყვარულისა, ღვთაებრივი მოძღვრის და განსაცდელის ჟამს. დედები აღმოჩნდნენ მამაკაცებზე უფრო გულადები, მამაცები, ვაჟკაცები და ქრისტესთან ერთად გაიზიარეს მისი ამქვეყნიური ცხოვრების ბოლო უმძიმესი საათები და მაშინაც კი, როდესაც მოწაფეები იყვნენ დამალულები და ვერ ბედავდნენ გამოჩენას, დედებმა ნელსაცხებელი აიღეს, რათა მისულიყვნენ მაცხოვრის საფლავთან და ეს ნელსაცხებელი ქრისტეს სხეულისათვის კვლავ ეცხოთ. და პირველად მენელსაცხებლე დედებს კაცთა შორის ეუწყათ, რომ ქრისტე აღდგა და ეუწყათ ანგელოზისაგან, რომელიც დახვდა მათ ქრისტეს საფლავზე, რომელმაც გადაუგორვა ლოდი, რომელიც სასაფლავის შესასვლელს ფარავდა და უთხრა მათ, რა დეძიებთ მას აქა, რამე თუ ის აღდგაო და მოგიწოდებთ თქვენ და მოწაფეებს გალილეაში მასთან შესახვედრა. და ამის შემდგომ უკვე, როდესაც სულიწმინდა გარდამოვიდა ქრისტეს მოწაფეებზე, მენელსაცხებლე დედები იქცნენ ისეთივე მქადაგებლებად და ისეთივე მსახურებად ღვთისა სიტყვისა და ადამიანებისა, როგორებიც გახდნენ 12 მოციქული, როგორებიც გახდნენ 70 მოციქული და ქრისტეს დანარჩენი მოწაფეები. ამიტომაც ეკლესია პატივს მიაგებს
განსაკუთრებულად ცალკე კვირა დღეს მენელსაცხებლე დედების ხსენებას, რამე თუ ისინი მოიცავენ საკუთარ თავში მაგალითს ქრისტიანი მორწმუნე ქალისათვის ყველა დროს, ყველა საუკუნეში. და ეს თვისებები, სიმამაცე, ერთგულება, თავგამწირვა, ვაჟკაცობა ყოველთვის ფასობდა და ფასობს და იქნება დაფასებული ქალში. სხვა არის ქალი, რომელსაც აქვს შინაგანი მხნეობა, გულადია, ვაჟკაცია და სხვა არის ქალი, რომელიც როიტყვიან კაცს გავსო. აბსოლუტურად განსხვავებულია ეს, იმიტომ რომ კაცის მსგავსი ქალი არის უხეში. მას ქალური თვისებები აკლია. და ის ფუნქცია, რომელიც ქალბა უნდა განახორციელოს, იყოს დედა, იყოს მეუღლე და თავისი ყოფით, თავისი შრომით შემოიტანოს ამ წუთის სოფელში ლბობიერება, შემოიტანოს მოწყალება, სინაზე, სინატიფე, აღზარდოს შვილი და უსიტყვოდ მიხვდეს ჩვილის ან ჯერ კიდევ ვერ მეტყველი ან ცუდად მეტყველი ყრმის საჭიროებას დააცხროს გულისწყრომა, შეინახოს ოჯახის კერა. ეს შეუძლია ქალს, რომელსაც აქვს ეს თვისებები და არ არის ის მსგავსი მამაკაცისა, ტლანქი, უხეში, ზოგჯერ მრისხანე, და მამაკაცს ეს არც მოეთხოვება, რომ იყოს ქალივით ნაზი და მერტმა დაიფაროს, რომ ამგვარი გავხდეთ მამაკაცები. ყველას აქვს თავისი თვისება. და მენელსაცხებლე დედები ჩვენ მაგალითს გვაძლევენ იმ სწორი ხნეობის, ვაჟკაცობის, სიმამაცის, ერთგულების, რომელიც აღემატება მამაკაცის ძალას, აღემატება მამაკაცის
სიმამაცეს. აი ამგვარი თვისებები უნდა იქონიოს ქრისტიანმა მანდილოსანმა. და აი ამ სეთი დედების და მამების აღზრდილი შვილები არიან შემდგომ პატიოსანი ქრისტიანები, არიან ღვთისა და ქვეყნის და ადამიანის ერთგული ადამიანები. და ამიტომაც საქართველოს ეკლესიამ მენელსაცხებლე დედათა ხსენების დღეს დააწესა ხსენება წმინდა კეთილმსახურ მეფე თამარისა, რამე თუ მას ჰქონდა ეს თვისებები და იყო ის მსგავსი მენელსაცხებლე დედების თავისი სათნოებით, ღვთის და ერის მსახურებით, თავისი სიმამაცით, თავისი სამართლიანობით და სიკეთით. მინდა ყველა მანდილოსანი დავლოცო ამ დღეს და ყველას გისურვებთ, ქალბატონებს, ვინც აქ ბრძანდებით, რომ მეოხება მენელსაცხებლე დედების შეგეწიოთ თქვენ და გაგაძლიეროთ და განგაფტკიცოთ იმ ქრისტიანულ სათნოებებში და სულისკვეთებაში, რომელიც მაცხოვნებელი არის. მანდილოსნებისათვის, რომელიც კარგ შვილებს აღგაგზდევინებთ. შვილებს, რომლებიც არა მხოლოდ თქვენ გამოგადგებათ, არამედ გამოადგება სამშობლოს, გამოადგება საზოგადოებას, გამოადგება ერსა და ეკლესიას. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს დედებს, ქრისტეს მიერ დებს, და ხშირად უნდა მიმართოთ ლოცვით მენელსაცხებლე დედებს, წაიკითხოთ მათი ცხოვრება, იცოდეთ მათ სათნოებების შესახებ და თქვენს შვილებსაც ასწავლოთ ყოველივე. მერთმა დაგლოცოთ ქრისტეს მიერ საყვარელო და ყველა ქალბატონს, ეკლესიის წევრს ულოცავ მენელსაცხებლე დედების ხსენებას და უსურვებ ღვთის წყალობასა და შეწევნას. ამინ. ქრისტე აღდგა.